კულინარია, საინტერესო ფაქტები, რეცეპტები, ბლოგები, სტუმრები, კულტურა, კინო, თეატრი, მუსიკა, მხატვრობა, სიახლეები, დებიუტები და კარგად ნაცნობი მონათრებული ხმები. ტურიზმი, ნაცნობი თუ უცნობი ქუჩები, სასტუმროები, კაფე-ბარები, რჩევები და თბილისის ტური. გაიგე ყველაფერი ის, რაც ძალიან გიყვარს და გსიამოვნებს, რაც შენთვის საჭირო და სასარგებლოა. ყოველ ხუთშაბათს და პარასკევს ბახოს და ქეთას 3 ბლოკი. გადმოერთე რადიო ქალაქზე, FM 101.9. მოგესალმებით კიდევ ერთხელ რადიო ქალაქის პირდაპირ ეთერშია ბახოს და ქეთას 3 ბლოკი და ჩვენი მესამე ბლოკის სტუმარია ფოტოგრაფი მარინა კანი რომელსაც დღეს აქვს გამოფენა არის რაღაც ფოტოკონკურს კოლკას ფარგლებში. ამაღელებელი დღე ჩვენთვის, ყველასთვის, მარის მეგობრებისთვის, იმიტომ რომ პირველ რიგში მარი ჩვენი მეგობარია, მე ჩვენი პარტნიორია და აგერ უკვე რამდენი წელია. კიდე რა თქმა უნდა განსაკუთრებით გულშემატკივრობ და ველოდებით მის პერსონალურ გამოფენას. და ამდენი წლის მერე ეს არის პირველი მისი პერსონალური სოლო გამოფენა. მარი, მოგესალმებით. მოგესალმებით. როგორ ხასიათზე ხარ? აი ძალიან აფორიაქებული ვარ და ძალიან აჟიტირებული. ლამაზად გამოიყურებ ამით დავიწყებ და მითხარი ხარ რა გამოფენა არის დღეს რა თემაა და რას ნახავენ მითხარი რომელ საათზეა სად არის და მე თვითონ გამოფენის შინაარსზე ვისაუბრებ. ესე იგი ეს ჩემი გამოფენა არის დიდ გალერეში. დიდი გალერი არის კოსტავას 36 ნომერში ფილარმონიის ქვევით კინო ამირანის გვერდით დასწრება თავისუფალია. მთელი ღამის განმავლობაში 10 საათზე რომ შემოხვალთ ჩვენთვის იზრუნებენ დიჯეები. კი. და მე მგონია რომ რა ვიცი ეს სივრცე ძალიან კარგია ესეთი დიდი რაღაცნაირი გარდა იმისა რომ გამოფენას დაათვალიერებთ მე გართობასაც შეძლებთ პარასკევს საღამოს ჩვენთან ერთად. ეხლა თქვი გამოფენის ამბავზეც რო ვისაუბროთ. ეს საინტერესო კონცეფცია კი ჩვენ კი ვიცით მაგრამ მსმენელებმა არ იციან და შესაბამისად იცი დეტალურად არ მინდა რომ განვიხილოთ მაგრამ გამოფენას ქვია ჩვენ ვაშენებთ ჩვენ ვანგრევთ და არის ესე რომ ვთქვათ ზედაპირულად ცოტა ადამიანების ენერგეტიკაზე, რომელსაც შეუძლია დაანგრიოს, შეუძლია ააშენოს. და როდის დაიწყო ამ პროექტზე მუშაობა? ანუ რაღაცა 3 წელია ქეთა ამ პროექტზე. ნელ-ნელა აგროვებ, ხო? ნელ-ნელა ვიღებ, როდესაც მქონდა ამისი ხასიათი, მხოლოდ მაშინ ვაკეთებდი და საკმაოდ გაიწელა და ისეთი იყო რა. შეკი სუყე მასალა არის. სუყე მასალა. ხო, ეს ყოველს გაუკვირდა რომ ვთქვით რომ აი მარის რაღაც პირველი პერსონალური გამოფენა. აქამდე რატო არ გაკეთე და რატო მივხვდი რომ აი დღეს არის იმის დრო რომ შენ გააკეთო პერსონალური გამოფენა. სიმართლე გითხრა. თუ ეს განაპირობა ქოლგამ და ბესო. დამსახურებაა, იმიტომ რომ მე ვერ ვბედავდი და სულ მეშინო და პუბლიკის წინაშე აი ეს სოლო გამოფენით წარდგენა თუ წარდგენა. ხო? წარმოჩენა. წარბორძიკება. საბორძიკება. წამიერი მაგრამ ხო ბესომ ძალიან გადაგაწყვეტა შარშანაც იყო შემოთავაზება და მაშინ ასე ვთქვათ დავზადნე ეხლა უკვე ვეღარ მე მგონი კარგი ფანტასტიკური საქმე გაუკეთებია ბესო ხაინდროს მივესალმებით გუშინ იყო ფოტოფესტივალ კოლკას გახსნა და ფანტასტიკური გახსნა ქონდა ძალიან მაგარი გახსნა ქონდა ძალიან საინტერესო მასშტაბური და ისეთი ფანტასტიკური ლოკაცია იყო და არაჩვეულებრივი ნამუშევრები იყო წარმოდგენილი რაღაცნაირად რომლის ნახვაც შეუძლია მაყურებელს ყოველ წამს ამ ერთი კვირის განმავლობაში კი ერთი კვირის განმავლობაში ნებისმიერ მსურველს შეუძლია იხილოს ეს გამოფენა კი და რაღაცა მე მგონი უპრეცედენტოდ ბევრი ხალხი იყო კი ნამდვილად მე რაღაც ფოტოებთან ახლოს მინდა და მის ფოტოებს მაგრამ ვერ მივედი მე დაველოდე და მაინც მოვახერხე ხო ნუ ეს კაია საერთოდ მართლა ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა არა მარტო იმიტომ რომ ჩემი გამოფენა თქვა ეხა გამაკეთებინა რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალია მართლა არა მარტო ფოტოგრაფების რამდენი წელია სტაბილურად და უფრო და უფრო მასშტაბური ხდება, უფრო საინტერესო ხდება და მე პირადად სტუდენტი რო ვიყავი, ბესო იყო ერთ-ერთი მართლა რომ აი мотиваცია მქონდა რომ კონკურსში მონაწილეობა მიმიღო და რომ გავიმარჯვე მაშინ მახსოვს, მე მივხვდი რომ თურმე შემძლებია თუ რაღაც. ნამდვილად და მოვიკითხავთ ბესოს და დიდი მადლობა ესეთი კარგი საქმისთვის, რაც აკეთებს აგერ უკვე რამდენი წელი. ხო, ყველა გავიზარდეთ ამ ფესტივალით რა. ჩვენია. კი, ნამდვილად. ეხლა მინდა დავიწყო აქედან, ანუ შენ ვთქვათ ეს ფოტოები, შენი გამოფენა დღეს რაც იმართება პორტრეტებია, ანუ ადამიანები არიან ამ ფოტოებში, ობიექტები, სიუჟეტურია თუ აი რა ადამიანები არიან. დოკუმენტურია თუ
არა, ეს არის დადგმული ფოტოგრაფია. ადამიანები არიან და მათი ისტორიებია. სათაურები ესე ცალ-ცალკე არა, მთლიანად ერთი პროექტი არის. და ნუ მე მინდა რომ მაყურებელს დაუტოვო, აი ამაზე ინტერვიუსაც არ მივცემ სხვა იქ რო იყვნენ, არ ვიტყვი არაფერს ჩემსას, იმიტომ რომ არ მინდა შევზღუდო და რაღაც ჩარჩოებში ჩავსო. მინდა რომ ყველას თავისი მისკონდეს, დასკვნა. მართალია, სწორია. მე ძალიან მაინტერესებს მე რა დასკვნა მექნება, მე რა გაგიზიარებ. მეც მაინტერესებს ძალიან. და მინდა რომ რაღაც ბევრი ადამიანი გეხმარებოდა ამ გამოფენას. იმაში რომ დღეს ნახეთ making of ვიდეოს. აი გული სამაჩი ყებელი ხო მე ოფისში ბახო მე უნდა რას უყურებო ჩვეულებრივად ცოტა შემლებიც იწამომივიდა. იცი რა მართლა ძალიან გული სამაჩი ყებია ის ფაქტი რომ ჩემი სტუდენტი სოსო სარქისიანი რომელმაც გადაიღო ეს ვიდეო და აი როგორ აგიხსნა ხა მე მართლა არავის არ მithოვია ეს ხო თქვა და ეს იყო ისეთი მაგარი საჩუქარი რომ დამრჩება ეს მთელი ცხოვრება და მთელი ჩემი სტუდენტები იცით როგორ ამომიდნენ ხარში აი ეგ მინდა ვაიმე მაინტერესებს თავის რეკვიზიტებით სახლიდან რომ მოქონდა ზოგს ტანსაცმელი ზოგს ნივთი ლოკაციებზე აი ეს ძალიან დიდი შრომა ჩავატარეთ ერთად აი როგორც კინო გადაღებები ისე ზუსტად და ჩემი სტუდენტები ერთგულად აი მთელი თავის ენთუზიაზმით ჩაერთვენ ამ ყველაფერში და ჩემთვის ეს არის იმხელა სტიმული რომ მთელი ცხოვრება ვიქნები ლექტორი აი მე რომ მომიდეს გახდა შენი სტუდენტი ვის უნდა მივმართო სად უნდა მოვიდე შენ უნდა მოხვიდე ჯიპაში არ არის აუცილებელი გამოცდები კი არა საერთოდ არ ტარდება გამოცდები უბრალოდ გასაუბრება და ნებისმიერი ასაკის ადამიანს შეუძლია სამთვიანი სასერტიფიკატო კურსი გვაქვს მაუც ახალისოა სხვათა შორის. კიდე მარი აზიარებს ხომ მეგობრებსაც იძენ მერე და იცი როგორ გვაქვს? ძველი ჩემი სტუდენტები, ახლანდელი ჩემი სტუდენტები მერე ერთად აკეთებენ ხოლმე გამოფენებს, სულ მუდმივად არის მათი კომუნიკაცია კი. და მარიმ შეიძინა რაღაცა ჯარი მეგობრების ამ სტუდენტების სახით, რომელთან ნამუშევრებსაც ხშირად აზიარებს და ზუსტად ბახო. არის რაღაც არაჩვეულებრივი ფოტოები, ხო, უკვე? კი, და ამ ჩვენ სტუდენტებსაც მინდა ვთქვა, რომ აქვს გამოფენა, ესეც ქოლგის ფოტო ფესტივალი ფარგლებში 16-ში Black and White გალერეში ძალიან საინტერესო ეს არის ავიაკომპანია Atlas Global-მა დააფინანსა ეს გამოფენა და თემაც მისცა და ბავშვებს მისცა საშუალება რომ პროფესიონალებთან ერთად გქონდეთ ესეთი სერიოზული გამოფენა. დიდი მადლობა Atlas Global-ს და თამუნა თანდაში. პირადად მოვიკითხავთ. ყველა მეგობარს, როდესაც იმიტომ რომ აუცილებლად უნდა ითქვას რომ ყოველთვის საინტერესო ნოვატორულ პროექტებს გვერდში უდგა. ნამდვილად და მაგას ეძახიან როგორც აი ეს მოხსენიებული ქალაქში როგორც ცის დედოფალი. ეს შენი ჩერქმეული სახელი. ძალიან დიდი მადლობა რომ მოიცალე ჩვენთვის და შემოგვირბინე. მადლობა თქვენ ძალიან მიყვარხართ თქვენ ძალიან მაგარ საქმეს აკეთებთ ჩვენთვის ყველასთვის ეს ჟურნალი 12 არის არ ვიცი. ყველასთვის მოლოდინია და ყველასთვის ძალიან დიდი სიხარული. დიდი მადლობა შენ და დარწმუნებული ვარ ჯარი ჩვენი მსმენელების და 10 საათზე გაემართება დიდ გალერეში. კი, იმიტომ რომ მე მაქვს რამოდენიმე ფოტო ნანახი და აუცილებლად ღირს იქ მისვლა და არაჩვეულებრივი გამოფენის ნახვა და მოგიწოდებ ყველას უფასოა თავისუფალია დასწრება და შესაბამისად ყველა შეგიძლიათ მოხვიდეთ და პარასკევ დღეს დრო გაატაროთ. ხო, არაჩვეულებრივი დრო. დილამდე თქვენ ხომ მოდიხარ? ვინ დაუკრავს DJ-ი? DJ იქნება ლუკა ნაკაშიძე და გაჩა ბაქრაძე და თვითონ ამ გამოფენის გახსნის საუნდი სპეციალურად ჩემი გამოფენისთვის გააკეთა გვაჯიმ გიორგი გვარჯალაძე. ეხლა ჩემი სახეც ნახე რა ბედნიერი ვიყავი უძებ ფანტასტიკური. კეთა ენთო საბულაოთ მოს. ხო და 10 საათზე დამნიშნულოვანია შემოსვლა, იმიტომ რომ საათ ნახევრის განმავლობაში იქნება სპეციალური საუნდი, რომელიც ამ გამოფენაზე უნდა მოისმინოს. ხო. არ დააგვიანოთ. არ დააგვიანოთ. ყველას გელოდებით 10 საათზე დიდ გალერეში. მარი ნაკანის პერსონალურ გამოფენაზე. მარი გვიყვარხარ და დიდი მადლობა მომწანებისთვის. ძალიან. ეხლა კიდევ ეს ექსესები ცალსე ეთერი გვაქვს, მაგრამ საინტერესო ეთერი გვაქვს და ჩვენ ბოლო ასე ვთქვათ, გემრიელი ლუკმა ბოლოსკენ შემოვინახეთ და ძალიან საინტერესო პროექტის შესახებ მოგიყვებით ჩვენ სტუმრებთან ერთად. ბახვა წარადგინე. ჩვენი პირველი სტუმარი უკვე ჩვენთან ერთად ზის, ვერიკო რა, ვიკა კალანდია. თორნიკე ზიალა მსახიობი შემოგვიერთდება ასევე და რეჟისორი ლაშა ონიანი. მოგესალმებით, ბახვა და კეთა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით სტუმრებო. ვისაუბრებთ პროექტ სამოსელ პირველზე, რომელიც გაიმართება 31 პრემიერა იქნება 31 და 1 მაისს, ხო? 1 მაისს და 1 ივნისს. ხო, უკაცრავად. გამარჯობათ, მობრძანდით.
ნელ-ნელა გისმენთ რეჟისორით დავიწყებთ რა თქმა უნდა რა გველოდება 31 მაისს ამით დავიწყებთ მოგესალმებით როგორ ბრძანდებით ჩვენს გველოდებით ჩვენც კარგად ბრძანდებით რა თქმა უნდა ოდნავ დაღლილი მაგრამ კარგი ამბით კი პირდაპირ სარეპეტიციოდან გესტუმრეთ მიესალმები ყველას ვინც გვისმენს და ასე შემდეგ გველოდება 31 მაისს და გველოდება პრემიერა რომელიც ძალიან ბევრი მონაწილეთი შედგება საინტერესო იქნება ალბათ მაყურებლისთვის ის თუ როგორ სინთეზს შევთავაზებთ მაყურებელს თლიანად სრული ორკესტრი ოპერის თეატრის საბალეტო დასი დაახლოებით 30-მდე მოცეკვავე თავაზობთ 40 კაციან გუნდს, კაცი ადამიანი, რა თქმა უნდა, იგულისხმება ქალბატონების და ბატონებიც და დაახლოებით 4-5-6 სოლისტი, საოპერო სოლისტი. ამას პლუს დაახლოებით 22 დრამატული თეატრისა და კინოს მსახიობი. საკმაოდ დიდი რიცხვია მონაწილეების ალბათ იმის გამო რომ უკვე გახმაურების გზაზე დგას პროდუქცია ზაზა მარჯანიშვილის იდეით დავიწყეთ ეს მოძრაობა კეთილი გაგებით თუ ეს შეავსებს რა თქმა უნდა მეორე პროდუქციას ეგრევე გავაუშვებთ ხო და ასე რომ იდეა განვახორციელეთ, ჯერ არ 31-ში დასრულებულად განხორციელდება ესე თქვა. რაღაცა ჩქარი ტემპებით მიმდინარეობს, ხო? მე როგორც ვიცი. მინდა ვთქვა რომ ჩქარი ტემპები არ ვიცი, ვინგულისხმობს ამას და რაღაც, მაგრამ მსახიობობას არ ვასწავლით, იმათმა უნდა შეასრულონ მათი როლი. მომღერლებს სიმღერას არ ვასწავლით, მათ მისცემენ პარტიებს, რომელიც უნდა შეასრულონ, ორკესტრს მუსიკის დაგრას არ ვასწავლით, მივაწოდებთ ნოტებს და სამუშაო პროცესი დაჩქარებული არა, მაგრამ კარგი იქნება თუ ეს კორექტულ დროში ჩაჯდება. ხო, მასშტაბური პროექტი. მოლოდინი დიდი იქნება, აუცილებლად საინტერესო. ნაწარმოები როგორც ასეთი ვიცით რომ ცნობილი არის და თითქმის ყველა თაობას წაკითხული აქვს. საინტერესო მასშიდან უპირატად ჩემი თანხმობა მიიღო ზაზამ იმის გამო რომ ჩვენ მაგ ისტორიაში რაც მოცემული არის წიგნში ვიცხოვრეთ და პირადად საკუთარ თავზე გვაქვს გამოცდილი ის დეტალები რაც მასში არსებობს და მე თვითონაც ის რომ მართალს აი ვიტყვი რომ ეს რომ ყოფილიყო წინა საუკუნეების რაღაც შედევრი ან რაღაც ნაწარმოები შეიძლება მეფიქრა რომ აი უამრავი არსებობს იმ პერიოდშია დაწერილი, როცა ზუსტად აი ეს გუგუნებდა ყველაზე ცუდი ფერი, როცა ხმაურობდა ყველაზე სიჩუმე და პირიქით, ციბნელი და ასე შემდეგ რა. თქვენ ამ პროექტისთვის ჩამოხვედით თუ საქართველოში? ამჯერად ამ პროექტისთვის ისე ხშირად ჩამოვდივარ სამშობლოში. მიყვარს სამშობლო. ხო, აქ თქვენთან ერთად არიან ჩემი პირადად ორი მეგობარი ვიკა კალანდია და თორნიკე ბზიავა. არაჩვეულებრივი მსახიობები და დავიწყოთ თორნიკეთი, იმიტომ რომ ვიკა სანამ თქვენ შემოხვიდეთ. აბა თქვენი მსახიობებო. თორნიკე, გვიამბე შენი როლის შესახებ და ზოგადად შენი შტაბეშტილებები. შარშია თორნიკე. მე ვიცი რომ არანაკლებ ვიკა, იმიტომ რომ ორ პერსონაჟს ასახიერებ. თორნიკესთან შედარებით მე კიდე გადარჩენილი ვარ. რა შეიძლება ითქვას, ეს არის საოცარი ნაწარმოები გურამ დოჩანაშვილის სამოსელი პირველი რაც გადაკეთდა პიესად ეს არის დომინიკოს როლი, მთავარი როლი ეს ძალიან ჩემი აზრით რაც ალეგორიებით სავსე როლია იმ თქვათ ნაკლები ინფორმაციის მქონე ადამიანის და გულბრყვილო ადამიანის როლი, რომელსაც ყველა იყენებს
მაგრამ ასევე აქვთ მისი რიდი, იმიტომ რომ ის რაღაცა უკან რაღაცა მნიშვნელოვანი თუ რაღაცა ესეთი წმინდა რაღაცა ვალი აქვს რაღაც ანა გააჩნია, და რაღაცნაირად მოდელია მე მგონი ნებისმიერ სახელმწიფოსი რაც ბატონ გურამს აქვს აღწერილი რა ხდება როდესაც ქვეყანა ასეთ მდგომარეობაში იქცევა სადაც არის სულ მკვლელობა, სულ აღებმიცემობა, სულ ქრთამი და ეს ძალიან გამორჩეული პერსონაჟია მართლა და არ ვიცი ერთ-ერთი რაც მე ბევრ რაღაცაში არ ზვაიგივებ გაოცება მომწონს ამ პერსონაჟში ძალიან და მე როგორც მეუბნებიან მე თვითონაც გაოცება მაქვს ხოლმე ჩემ მეგობრებს ყველას ააკეთებ რომ სულ მეხუმრებიან ამაზე ბავშვობიდან რა შენ ციცი იმიტომ რომ გავიზარდეთ ხო და აი ზუსტად რა ვიცი ლაშასაც ეს მოეწოდა და მე ძალიან მიხარია რომ ეგეთ ჯგუფთან მუშაობ და დიდი ხანია სამეფო ოჯახის შემდეგ თუმანიშვილის არ ვდგარ სცენაზე და ეხა უკვე ჩავდექი ფორმაში ძალიან საინტერესო არიებზე როგორ მუშაობ უსმენ ყოველთვის ეხა ვერდი და კილიანის ბალეტი არის ხო ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ ეგეთი სინთეზი არ ვიცი ყველა მარტო მაგიტო არის ძალიან დაინტერესებული რომ სინთეზია და ეს ამდენი სხვადასხვა პროფესიის ხალხია ესეთი მუსიკა სიმფონიური ბალეტი ოპერის ეს შენაზავი რაღაცა ყველას აინტრიგებს და მე საერთოდ გონი რომ საქართველოს ძალიან ბევრი ექსპერიმენტი უნდა ტარდებოდეს ყველა დარგში იმიტომ რომ ექსპერიმენტია ალბათ არის რაღაცა სიახლის მიზეზი რაღაც გაჩენის რაღაცა ახალის და პროცესი არის ყოველთვის ყველაზე მთავარი. შედეგი უკვე დაციკნება იქნება. მადლობა. ვიკა. დიახ. მოვედი. შენს გითხარი ორიოდე სიტყვა შენი პერსონაჟების ხო? მე ორ პერსონაჟს თამაშობ, მანუელას და კონჩენტინას. მანუელა არის ასე იგი უტექსტო როლია, მაგრამ კი, მაგრამ ძალიან დიდ აქვს, კი, გრძნობებით სავსე, კი, ნამდვილად გრძნობებით სავსე, სიყვარული და ასე შემდეგ. რაღაც ქორეოგრაფია არის, პლასტიკა არის ძირითადად და მეორე არის კონჩენტინა. თავქარიანი, გათამამებული, გადატოცებული, ძალიან საყვარელი გოგოს როლს თამაშობ. საყვარელი. ძალიან დიდი მადლობა. და არ ვიცი, მეც სულ მოუთმელად ველოდები. ჯერ არ ვნერვიულობა, ალბათ იმიტომ რომ არ ვიცი რა მელოდება წინ, მაგრამ პრემიერა რომ ვახლავდები. ნერვიულობა არ ვიცი, მაგრამ თვალებში სხივებს გატყობთ. ანუ მოგწონს ეს ჩამოშვა პროცესი ხო, ჭყვიარებს, კი. ანუ მე ლაშამ რო დამირეკა, მე არ მახსოვს აი რა დამემართა იცი, ძალიან არაადეკვატური გავხდი, იმიტომ რომ ისედაც ძალიან ემოციური ვარ, შენ ძალიან კარგად იცი. დაახლოებით 9:30 საათი, რომ მითხრა, რომ ესე იგი ვინ იქნებოდა, სად იქნებოდა პრემიერა და ასე შემდეგ, რაღაცა ისტერიკა. რადონის არიები გაგსახსენებელი. და რა ცეველოდები მე ძალიან. ხო, ძალიან საინტერესო კიდევ არის ის, რომ აი როგორც ვიგამახსენა, რომ ორი პერსონაჟს ასრულებს. ვისაც აკითხული აქვს სამოსელი პირველი ყველანაირად ის რომ უამრავი პერსონაჟი არის ამ ნაწარმოებში და ჩვენ ვეცადეთ რომ ეს სცენაზე გადაგვეტანა ცოტა რთულია რა ეს 200-ზე მეტი პერსონაჟი ამდენი პერსონაჟი შექმნა კინოლენტაზე იქნება რთული და ცოცხლად ლაივში ხო საერთოდ რა სცენაზე ალბათ ერთი თვე უნდა მიდიოდეს სპექტაკლი ხო და ავდექით და მივიღეთ გადაწყვეტილება რომ იმის გამო რომ მსახიობები კარგი ტიპაჟები არიან შერჩეული, ანუ მარტო ვიზუალურად არა, თავიანთი პრაქტიკიდან გამომდინარე, რომ სულ სცენაზე არიან, სულ ეკრანზე არიან. ვინ არიან კიდე მსახიობები რომ? მიშა გომიაშვილი ყავს, თამხაძე, გოგა პიპინაშვილი ცუდი შეკითხვა იყო ის. ვინ მე არ გამორჩეთ, კი. უნდა გადავშალო ეხლა და ხო, ედმონდ ინაშვილი, ბაჩო ჩაჩიბაია, ჩემს პარტნიორს თამაშობდა ძალიან მიხარია ძალიან. გოგა ოსეფაშვილი, მიჭიერეს. ნინო დუმბაძე, ზაზა გოგუაძე,
არაჩვეული. მომეხმარეთ. ხალხთან ერთად მიწევს. თელი თანავარსკვლავები. მეორე გოგუაძე, რატი გოგუაძე, ანუ რავი და ერთი სამი გამოვჩა. ძალიან ცუდი შეკითხვა და ეგ ვეღარ გავთვალე რომ ძალიან. და ნანაშონია, ბოდიშუხტის უყოლას, რა ვინც კი ნინო დუმბაძე. და ასე რომ და ვინ შემოგვიერთდება იმას არ ვამბობთ? ჯერა. კი, რატო არ ვამბობთ? რეზო ჩხიკვიშვილი ჩამოფრინდება გერმანიიდან. და ერთ თავარ როლზე შემოვა. ნუ თემურ ქამღაძე ამერიკიდან ჩამოვიდა ის თამაშდა. ასე რომ შემოვესიეთ ევროპელი და დასავლელი ქართველები და გავდივართ. ამდენი კარგი ხალხი რო ერთად გაერთიანა. ძალიან მინდოდი იმდენად საინტერესო იყო, რომ იმიტომ არა, მაგრამ მაინც ჩემი პროფესია პირველი კინოა, ხო, ეხლა რა თქმა უნდა. აი, გაუფიქრებლად კანის ფესტივალის გეგმებზეც უარი თქვენ, იმიტომ რომ მართლა ისეთი პროცესია და ყოველ აუ, კანში ისეთი ლაინაპია, მაპატეთ მე ჩემ მეგობარს აი. არა, უარი თქვია და ნესტას არა, მიდიოდა. ხადა კიდე სხვას არა, ესე იგი როგორ იყო რომ მაშინ ბევრად რომ მანამდე უნდა დამეგეგმა, იმიტომ რომ იქ სცენარისტების იმას ძალიან მოეწონათ რაც ტრიტმენტი რომელიც გავაგზავნეთ ჩემ პროდიუსერმა და გვითხრეს რომ რამოდენიმე სერიოზული შეხვედრა იქნებოდა, მაგრამ იმის გამო რომ მანამდე გქონდა ნათქვამი და დაგეგმილი, ხო, იქ 3-4 დღე 5 დღეს ნამდვილად არ იქნებოდა აზრი წასვლას. მაგრამ იქ მიხედავენ დოლანი ჯარმუში და რუმინელი ერთმანეთს. საერთოდ ყოველდღე ოპერაში სიარული მინდა გითხრათ რომ და ურჩიო ადამიანებს ის ხალხი რომელიც ოპერაში იშვიათად დადის ან საერთოდ არ დადის თქვენი ცნობიერების ამაღლებისთვის სიხარულისთვის და განწყობისთვის იქნება წარმოუდგენლად შთამბეჭდავი სულ ცოტა სხვა რო არაფერი და ბედნიერება რომ ის მაგრა გააკეთეს და ეგეთი მაგარი შემოგვიყვება. კი, ნამდვილად და მთელი სეზონის განმავლობაში სანამ სეზონი დაიხარა. ბარემ თორნიკე შენ გეგმებზეც გითხარი, დასასრულისკენ მივდივართ, ანუ როგორც რეჟისორი. მე ვიცი რა ეხა იღებ ხო რაღაც მოკლემეტრაჟს? არა, ეხა მე მოვიდა. ხატო ფილმში როგორ გადაიღებ მე რომ თამაშობ ეგ სცენაზე გადაიღებ. იქ გეტყვი რატო გეუბნები? საიდან იწყებს? იცის, კაცო. იცი რომ არ დაგავიწყდა. არა, იცის. ეგ იცის. თორნიკე პირველი იყო ვინც მე კინოში გადაღება შემომთავაზა რო იცო. აჰა, ანუ მე არ უნდა მქონდეს, ხო? არ უნდა. ნეპოტიზმი. პირველი იყო თორნიკე ვინც დაინახა ჩემში რომ კინოში უნდა გადაიღო. ნამდვილად. ხო და გითხარი? უპე და ეგ არის. ნამდვილად ხო და უბრალოდ ნამდვილად. გითხარი? რა საპირე? ჯერჯერობით? ჯერჯერობით სცენარზე მუშაობთ, ხანდლივ მუშაობა სცენარზე და მე ასე ვთქვი რომ თუ რაღაცა შუალედში არ გაკეთდა რაღაცა ისეთი მომწ რომ ეს წელი ნამდვილად ამ სცენარის კარგად დასრულებას დასჭირდება. დიდი მადლობა მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა. დიდ წარმატებას გისურვებთ. კარგ საქმეს შეეჭიდეთ და მგონია რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის. კი არა, ზუსტად ვიცით. ბილეთები ჩვეულებრივად იყიდება ოპერისა და ბალეტის სალაროებში და ონლაინ, ასე ვთქვათ. ხო, მე არ ვიცოდი უკვე. პირდაპირ მივდივარ სალაროში. ჯერ მე მგონია რომ არ გაიყიდება, რაღაცა ჩვენ ესე გვითხრეს, მაგრამ რო არ შევიყავით ჩვენი მსმენელი. ხო, იყიდება. ანუ აუცილებლად იზრუნეთ ბილეთებზე, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, მე გული დაგწყდებათ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მადლობა თქვენ. და გისურვებთ წარმატებას, დარწმუნებული ვარ, ისეთი შედეგი ექნება ამ ყველაფერს, რომ კიდევ გაიმეორებ, აუცილებლად დაგპატიჟებთ და გასტროლებით. პირადად მე გპირდებით, რომ აუცილებლად დაგპატიჟებთ. დიდი მადლობა. რა გოგო ხარ? მაინც გა. ჩვენ კი გემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათს, ქეთას და ბახოს 3 ბლოკი. უფრო მოწესრიგებულად მომდენი. დღევანდელი დღე გვაპატიეთ. კულინარია, საინტერესო ფაქტები, რეცეპტები, ბლოგები, სტუმრები, კულტურა, კინო, თეატრი, მუსიკა, მხატვრობა, სიახლეები, დებიუტები და კარგად ნაცნობი მონატრებული ხმები. ტურიზმი, ნაცნობი თუ უცნობი ქუჩები, სასტუმროები, კაფე-ბარები, რჩევები და თბილისის ტური. გაიგე ყველაფერი ის, რაც ძალიან გიყვარს და გსიამოვნებს, რაც შენთვის საჭირო და სასარგებლოა. ყოველ ხუთშაბათს და პარასკევს, ბახოს და ქეთას 3 ბლოკი. გადმოერთე რადიო ქალაქზე, FM 101.9.